ჩვენ ერთგულები ვართ და არა მარტო ვფიქრობ, დარწმუნებული ვარ, რომ ერთგულები ვარ წინასაარჩევნო დაპირებების და ეს ასეც იქნება. თუმცა 2016 წელს იყო გათვალისწინებული, მაგრამ ვერ ისწრებდა. იცით, ისევ და ისევ ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს კოთილგონიერების ჩარჩოებში, იმის შესაბამისად, როდის და როგორ შეიძლება უფრო იყოს დემოკრატიული პროცესის მაჩვენებელი და თუ ვერ ესწრება, ეს ნიშნავს, რომ არსებობს გარკვეული ობიექტური გარემოებები. ამიტომ არსებობს შუალედური გადაწყვეტილებები, არსებობს სტრატეგიული გეგმები, ნება, პოლიტიკური ნება გამოხატულია.